საერთაშორისო რესპუბლიკური ინსტიტუტის IRI-ის სოციოლოგიური კვლევები ქართულ საზოგადოებაში ყოველთვის დიდ გამოხმაურებას ჰპოვებს ხოლმე. გამონაკლისი არც უკანასკნელი კვლევაა. Მოსახლეობა სულ უფრო და უფრო კარგად ესმის, რომ მსგავსი კვლევის უშუალო მონაცემები ხშირ შემთხვევაში მეტადაა აცდენილი რეალობას. Ასე მაგალითად, 2016 წელს 12 მარტიდან 2 აპრილის პერიოდში ამავე IRI-ის თანახმად ქართულ ოცნებას მხარს უჭერდა 19%, ხოლო ნაციონალურ მოძრაობას 20%. 2016 წლის არჩევნებზე კი სინამდვილეში ასეთი შედეგი დაფიქსირდა. ოცნება 48.7, ნაცები 27.11. გავიხსენოთ ასევე 2012 წელიც, როდესაც საზოგადოებაში ოცნების მხარდაჭერა უმაღლეს ნიშნულს აღწევდა. მაშინ IRI-მ ნაცებს 43% დაუწერა, ოცნებას კი 24%. შეგახსენებთ 2012 წლის საპარლამენტო არჩევნების შედეგებს. ქართული ოცნება 54.97%, ნაციონალური მოძრაობა 40.34%. Თავი დავანებოთ იმ ფაქტს, რომ უახლესი კვლევა ჩატარდა 2023 წლის 4-23 მარტის პერიოდში, ანუ მაშინ, როდესაც მოახერხეს და პოლიტიკური ბურუსი ჩამოაწვინეს რუსული კანონის პროპაგანდისტული გამეორებით. Მოდით პირდაპირ ვთქვათ, IRI-ისა და NDI-ის კვლევები არის დაუძინებელ მეგობართა პოლიტიკური გზავნილები სტატისტიკის ენაზე. Ეს ხადი არ ნიშნავს, რომ კვლევის ყველა მონაცემი ყალბია. პირიქით, იმისთვის, რომ მთლიანი კვლევის სასურველი სეგმენტები სანდოობაში დაგვარწმუნონ, კვლევაში მოყვანილია მთელი რიგი მართებული შედეგებიც. Ძველი და მარტივი ხრიკია. Იმისთვის, რომ ერთი ტყუილი დააჯერო ხალხს, ის 10 სიმართლეში უნდა შეფუთო. Სწორედ ამ მიდგომას იყენებს IRI მაგალითად კითხვაზე, თუ რომელია თქვენი მოწონებული საჯარო პირი. Რეიტინგის მოწინავე ოთხეული ამ კვლევაში ასე გამოიყურება: ილია მეორე, კახა კალაძე, სალომე ზურაბიშვილი და ირაკლი ღარიბაშვილი. Ალბათ დიდი დაკვირვება არ სჭირდება იმის თქმას, რომ სალომე ზურაბიშვილი აქ აშკარად პოლიტიკური ნიშნით არის აღმოჩენილი. Კერძოდ იმის გამო, რომ იგი მარტის მოვლენების დროს მკვეთრად არასამთავრობო პოზიციებს იჭერდა, რაც ოთხეულში მოხვედრით დაუფასდა კიდეც. Დიდი ალბათობით დანარჩენი სამი საჯარო ფიგურა მოხვდა კიდეც რეიტინგის სათავეში. Უბრალოდ კვაზისოციოლოგებმა შექმნეს ფონი იმისთვის, რომ მეოთხეს, ანუ სალომე ზურაბიშვილის მაღალი რეიტინგის ხალხმა იოლად დაიჯეროს. Ხადია, ეს ნაკლებ დამაჯერებელი იქნებოდა მოწონებულთა ზეოთხეული, რო ყოფილიყო, თქვათ, ელენე ხოშტარია, გიგა ბოკერია, მამუკა ხაზარძე და სალომე ზურაბიშვილი. Კიდევ ერთი პოლიტიკური გზავნილი, რაც ამ სტატისტიკურად გაფორმებული პოლიტიკური დოკუმენტიდან უნდა ამოვიკითხოთ, არის: მიშა გამოუშვით, მიშას თემას კიდევ მიუბრუნდებით. Სწორედ ამას უნდა მივაწეროთ ის ფაქტი, რომ 43% მეტად ემხრობა მიშას საზღვარგარეთ გაშვება სამკურნალოდ, ხოლო 18% გარკვეული აზრით ემხრობა. Ეს კი ხდება მაშინ, როდესაც მის მხარდასაჭერ აქციებზე სასამართლოსთან რამდენიმე ასეული კაციც კი ვერ გროვდება ხოლმე. Ამიტომ ლოგიკურია ვიფიქროთ, რომ კვლევის ეს სეგმენტი პოლიტიზებულია. Იმავე ჟანრიდანაა ნაციონალური მოძრაობის მომატებული რეიტინგი და ოცნების რეიტინგის კლება. Ეს ხდება მაშინ, როდესაც ნაცების შიგნით სანქტო სასიცოცხლო ბრძოლა მიმდინარეობს ძალაუფლებისთვის, ვხედავთ ხაბეიშვილისა და მელიას დაპირისპირებას, ვხედავთ პარტიიდან წასულ ხატია დეკანოვიძეს და ასე შემდეგ. Ირკვევა, რომ ლევან ხაბეიშვილმა თანაგუნდელები ჯერ საკრებულოს მომლოდინეთა სიიდან წაშალა, შემდეგ კი მათი ამოშლა სოციალურ ქსელში მეგობრებიდანაც კი დაიწყო. ეს გზავნილი ასე უნდა წავიკითხოთ. დაკლებული პროცენტი არის ერთგვარი თითის დაქნევა ქართული ოცნებისთვის, რომ სუვერენიტეტის გზაზე სიარულს თავისი ფასი აქვს, ხოლო წახალისება ნაცებს, რომ სამომავლო თქვენზე ვაპირებთ ფსონის დადებას. Თუმცა თუ დავაკვირდებით ფსონი დადებული ასევე ეგრეთ წოდებულ შუაშის პოლიტიკოსებზეც, გახარია, ხოშტარია და სხვა. დიდი ალბათობით ისინი და პოლიტიკაში მოსული NGO სექტორის წარმომადგენლები იქნებიან ის გამწევი ძალა, რომლითაც ეცდებიან ოცნების დამარცხებას, ხოლო ნაცებს დროებით ჩააჩოჩებენ, რათა შემდეგ კოალიცია შექმნან მათთან და ასე ეცადონ ოცნების დამარცხებას. მეკვე საინტერესოა კვლევაში მოხვედრილი რუსეთის მომენტი. კვლევის თანახმად ჯამურად 66% მიიჩნევს, რომ ან უმჯობესია დატოვონ რუსებმა საქართველო 29%, ანდაც რუსეთის მოქალაქეები არ უნდა შემოვიდნენ საქართველოში, სანამ ისინი არ დააბრუნებენ ჩვენს ოკუპირებულ ტერიტორიებს 37%. ამავე კვლევით ასევე დგინდება, რომ რუსეთთან პირდაპირი ფრენების აღდგენას ემხრობა ჯამური 48%, 23 ძლიერად, ხოლო 25 გარკვეული ხარისხით.
აქჩნება ლოგიკური კითხვა, თუ 66% არ სურს რუსები საქართველოში, რატომ ხდება, რომ 48% სურს პირდაპირი ფრენები. Მსგავსი პროცენტული სიახლოვე უთუოდ კითხვებს აჩენს. ამ აცტენაში საქართველოს ანტირუსეთად გადაკეთების პოლიტიკური სურვილი შეიძლება ამოვიკითხოთ. Ცხადია, ჩვენი გეოპოლიტიკური გაბარიტების ქვეყანას არ აქვს ფუფუნება, რომ გახდეს ანტირუსეთი, ანტიამერიკა ან ანტიჩინეთი. Ჩვენი გეოპოლიტიკური ფუნქცია გამყარებული კულტურული თვითახმით არის ის, რომ ჩვენ უნდა ვიყოთ ცივილიზაციათა შეხვედრის და არა მათი დაპირისპირების ადგილი. Ერთი სიტყვით, პოლიტიკური დღესწესრიგი თუ რას გვიპირებენ მეტნაკლებად ცხადია. Ახლა საჭიროა ამ ყველაფრის სწორად და ორგანიზებულად მიტანა საზოგადოების ეროვნულად განწყობილ უმრავლესობამდე. Ამ უმრავლესობის განაწყენებული ნაწილის შემორიგება, მეტი სოციალური პროგრამები და ხელისუფლებასა და საზოგადოებას შორის გათიშულობის წერტილების მინიმუმამდე დაყვანა. Სწორედ ეს უნდა იყოს საპირწონე იმ ზაკრული გეგმებისა, რომელიც საქართველოს კარგს ნამდვილად არაფერს უქადის.